და ჩვენ ახლა კურიერის საგანგებო ეთერს ვიწყებთ პირდაპირ ჩართვით უკრაინიდან ბეკა პატურაშვილი და ტატო კახიძე, რომლებიც ლვოვში მუშაობდნენ და გაჩვენებდათ რა პირობებში უწევთ საკუთარ ქვეყანაში ლტოლვილად ქცეულ უკრაინელებს. ყოფნა ახლა ქალაქ რივნეში გადავიდნენ, რომელიც ასევე გახდა რუსული აგრესიის სამიზნე. ბეკა პატურაშვილი არის კურიერის პირდაპირ ეთერში. ბეკა, რა მდგომარეობა არის ახლა ისტორიულ ქალაქ რივნეში? Тех თავდაპირველად უნდა გითხრათ იმის შესახებ, რომ ძალიან უჩვეულო მდგომარეობაში გვიწევს ჩართვა ახლა. იქიდან გამომდინარე, რომ უსაფრთხოების ზომები მოითხოვს, რომ ქუჩაში არათუ სიარული ამ დროს უკვე განათების ჩართვა არ შეიძლება. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვიწევს, რომ ჩაგერთოთ სახლიდან, ამ შემთხვევაში ჩვენი მასპინძლის სახლიდან, თუმცა აქვე გეტყვით, რომ ძალიან საინტერესო ისტორიებს ხვდებით გზა და გზა. თუნდაც აი ახლა აქ სადაც ვიმყოფებით, ეს არის სახლი, სადაც შეიძლება ითქვას, რომ მასპინძელი ჩვენ არ გვყავს. იქიდან გამომდინარე, რომ ამ ოჯახის ყველა წევრი ერთის გარდა, ერთი მამაკაცის გარდა, ამ დროისთვის არის უკვე ლტოლვილად ქცეული და მათ დატოვეს ქვეყანა მას შემდეგ, რაც რივნეზე განხორციელდა თავდასხმას. არაკეტო თავდასხმა იყო აეროპორტის ტერიტორიაზე, ამან გამოიწვია ბუნებრივია პანიკა მოსახლეობაში და ისევე როგორც სხვა ბევრი არაერთი ქალაქიდან, რივნედანაც ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა საკუთარი სახლის გარეშე და მათ მოუწიათ ქვეყნის დატოვება. აი ეს წუთია პრინციპში, რაც შემოვედით ამ სახლში, სადაც ჩვენი მასპინძელი მასპინძლობს, ასე ვთქვათ, და თქვენთან ერთად ვეცნობით ფაქტობრივად აქ ვითარებას და ძალიან საინტერესო, აქ არის დარჩენილი ჩანთები, რომლის წაღებაც ადამიანებმა, ვინც აქ ცხოვრობდნენ, ვერ მოასწრეს. მაგალითად, აი გაჩვენებთ, აქ არის ბავშვების ტანსაცმელი, ორი მცირეწლოვანი ბავშვი ყავს ამ სახლის პატრონს და ისინი მეუღლესთან ერთად გაგზავნა პოლონეთში და ну, საკმაოდ სევდიანი სანახავი არის ეს ყველაფერი, როდესაც შედიხარ სახლში, ხდება ბავშვების სათამაშოები, სივრცე, სადაც ოჯახი ცხოვრობდა და ახლა ვხედავთ, რომ აქ მხოლოდ ფოტოები არის დარჩენილი იმ ცხოვრებიდან, რაც მანამდე იყო ამ ქალაქში და ეს ყველაფერი სულ რაღაც რამდენიმე დღემ და აი ამ დღეების აგრესიამ შეცვალა. ცხოვრება, რომელიც აქ იყო აქტიური, ცხოვრება, რომელიც აქ იყო ხალისიანი, აქ თამაშობდნენ ბავშვები, ახლა სულ სხვანაირად გამოიყურება. ახლა ამ სახლში ცივა და ერთ-ერთი პირველი, რითაც ამ სახლის პატრონი დაინტერესდა, როცა აქ შემოვედით, იყო რა მდგომარეობა იყო აი აქ აკვარიუმში და სამწუხაროდ ნუ მოხდა ისე, რომ თევზიც ვერ გადარჩა ამ სიტუაციაში და გარდაცვლილი მკვდარი დახვდა თევზი. Ну, ძალიან სევდიანია ეს ყველაფერი, ძალიან დამთრგუნველიც კი შეიძლება ითქვას, რა შეეხება ზოგადად ქალაქში არსებულ სიტუაციას. ჩვენ გვქონდა უკვე გარკვეული პერიოდი დავყავით რივნეში, ჩავედით ცენტრალურ მოედანზე, რომელიც სადაც ახლა მხოლოდ შეიძლება ითქვას, რომ შუქნიშნები ანთია, მეტი არაფერი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის უსაფრთხო, ქალაქი არის დაბომბვის საფრთხის ქვეშ და ყველაფერი არის გათიშული, რამდენადაც ეს შესაძლებელია. ფარდები ყველა სახლზე და მაქსიმალურად ადამიანები ცდილობენ, რომ ნუ აი ასე ომის რეჟიმში ცხოვრობენ და ცდილობენ, რომ ისინი არ გახდნენ სამიზნე თავდასხმის და სამიზნე სარაკეტო იერიშების, რომელიც უკვე განხორციელდა ამ ქალაქზე. ასეთი მდგომარეობაა. რაც შეეხება სხვა მხრივ უსაფრთხოებას, ადამიანები ძალიან არიან დაძაბულები. ყველა ფეხის ნაბიჯზე ჩვენ ადამიანები ხვდებოდნენ, გვაჩერებდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ხედავდნენ კამერას, ხედავდნენ, რომ ჩვენ ვიყავით რეპორტიორები, მუდმივად იძახებდნენ პოლიციას. უკვე ხუთი შემთხვევა გვქონდა ბოლო ერთი საათის განმავლობაში, როდესაც ადამიანებმა გამოიძახეს პოლიცია და შემდეგ უკვე პოლიციამ გადაამოწმა ჩვენი მონაცემები. გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც პოლიციას იძახებდნენ, თავად ინტერესდებოდნენ, მოდიოდნენ, გვიმოწმებდნენ პასპორტებს და ნახულობდნენ ჩვენ მონაცემებს. ეს ყველაფერი იქიდან გამომდინარე, რომ მათი მიზანი ანი არის დაიცვან ქალაქი შესაძლო საფრთხეებისგან და ეს საფრთხეები არ არის ილუზია და რეალურად ხდება. ქალაქებში არიან ძალიან ბევრი დივერსანტები, მათი მიზანი არის, რომ მოაწყონ დივერსიები, გამოიწვიონ ხალხში პანიკა, მონიშნონ ადგილები იმისთვის, რომ შემდეგ სარაკეტო დარტყმები განხორციელდეს. მაგალითად, აწყობენ დივერსიებს სტრატეგიულ ობიექტებზე, გაზმომარაგების ობიექტებზე, წყალსაცავებზე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მოქალაქეები ცდილობენ, რომ თუ
რომ გესმის ჩვენი ხმა, ასევე ჩვენ საკუთარი ყურადღებით დაიცვან ქალაქის საფრთხისგან და ამოწმებენ ყველა გამლელს. Სულ ყველას, ვისაც კი ჩათვლიან, რომ შესაძლოა ის არ იყოს ამ ქალაქის მცხოვრები. ბექა, ჩვენ მაყურებელს მოუყევით, რომ შენ რამდენიმე დღის განმავლობაში იყავი ქალაქ ლვოვში. ეს არის ქალაქი, რომელიც ყველაზე ახლოს მდებარეობს პოლონეთის საზღვართან და ნახე თუ რა სიტუაცია იყო იქ. ათასობით უკრაინელი ცდილობდა თავშესაფრის პოვნას, ხო? საინტერესოა ის გზა, რომელიც შენ გაიარე ლვოვიდან ამ ქალაქამდე, სადაც ახლა შენ იმყოფები. ეს ქალაქი დაახლოებით 300 კილომეტრში მდებარეობს კიევიდან. დიახ. გზა ბუნებრივი, ანუ როგორ არის, ცით ლვოვში გაცილებით სხვა მდგომარეობა. რა თქმა უნდა, იქაც არის საფრთხეები, იყო შემთხვევები, როდესაც მოგვიწია სპეციალურ თავშესაფარში ჩასვლა, იქიდან გამომდინარე, რომ ცხადდებოდა სიგნალი, იცმოდა განგაში სიგნალის ხმა და ხალხსაც ბუნებრივი აქვს იმის შეგრძნება, რომ მათი ქვეყანა არის ახლა საომარ მდგომარეობაში. თუმცა განსხვავება არის ძალიან დიდი. ლვოვი მაინც არის დასავლეთი ნაწილი, პოლონეთის მოსაზღვრე პირველი დიდი ქალაქია აქედან გამომდინარე და ასევე იქიდან გამომდინარე, რომ არ ყოფილა იქ უშუალოდ დარტყმები არ განხორციელებულა. მაინც სხვა განწყობა არის ხალხში, ქალაქსაც ეტყობა ეს ყველაფერი. ჩვეულებრივად იმის გარდა, რომ ვთქვათ 10 საათზე უკვე კომენდანტის საათი იწყება და გარეთ გასვლა არ შეიძლება, ყველაფერი ჩვეულებრივად მუშაობს, ასე ვთქვათ. ელემენტარულად ქუჩებში განათებაა ჩართული, თუმცა აი აქ ყოველ 10 და 20 კილომეტრში იყო ძალიან დიდი სხვაობები. ბუნებრივად ჩვენ ამას ვაკვირდებოდით. ჯერ ერთი იმატა ყოველ ჯერზე, ყოველი ვთქვათ 10 კილომეტრის გავლისას ეტყობოდა, რომ მატულობდა ბლოკპოსტები. ჯერ იყო ეს ცენტრალურ გზებზე მაგალითად, შემდეგ უკვე ვაკვირდებოდით იმას, რომ აი დასახლებული პუნქტების, პატარა პუნქტების შესასვლელთანაც კი პატარ-პატარა ბლოკპოსტები იყო. ჩვენ გვინდოდა, როდესაც რივნეში შემოვედით, იმ აეროპორტის გადაღება, სადაც მაგალითად სარაკეტო დარტყმა განხორციელდა. თუმცა ჩვენ ცადეთ მოლაპარაკება სამხედროებთან, მაგრამ აქედან აფერი არ გამოვიდა, იმიტომ რომ აქაც ამ შემთხვევაში უსაფრთხოების მაღალი ზომები არის მიღებული და მედიასაც კი არ აქვს ხშირ შემთხვევაში წდომა, რომ აი ასეთი ობიექტები გადაიღოს და ქალაქშიც, ნუ გითხარით, როგორი ტოტალური კონტროლია. ყველა მოქალაქე სქესის ასაკის განურჩევლად ცდილობს, რომ გააკონტროლოს სიტუაცია და ცდილობენ აუცილებლად, რომ დაემორჩილონ წესებს, რომელიც არის დადგენილი. რა შეეხება, ნუ ჰუმანიტარულ საკითხებს, ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, კრიზისი არ არის და გითხრეს, რომ პროდუქტები მაღაზიებში, აფთიაქებში და ასე შემდეგ არის საკმარისად და ნუ ამხრივ იმ დარჩენილ მოსახლეობას, ვინც აქ დარჩა და ვინც არ არის გასული ქვეყნიდან, თუმცა ასეთი ბევრია გითხარით ამასთან დაკავშირებით, ნუ ამ დარჩენილი მოსახლეობისთვის არის საკმარისი რესურსები ამ დროისთვის. გასაგებია.